თბილისის ეროვნულ ბიბლიოთეკაში რიგით მეორე საგუნდო მუსიკის ფესტივალი გაიხსნა. ფესტივალის მიზანი, რომელიც 2011 წელს თბილისის მერიამ და საქართველოს ეროვნულმა მუსიკალურმა ცენტრმა დააფუძნეს, ქართული საგუნდო საშემსრულებლო ტრადიციების შენარჩუნება და პოპულარიზაცია. საგუნდო მუსიკის ფესტივალის ფარგლებში საქართველოს სხვადასხვა კუთხის წარმომადგენლები მიიღებენ მონაწილეობას. საზეიმო დახურვა კონსერვატორიის დიდარბაში გაიმართება, სადაც გუნდები სახელმწიფო სიმფონიურ ორკესტრთან ერთად შეასრულებენ ოთარ თაქთაქიშვილის ორატორიას რუსთაველის ნაკვალევზე. საგუნდო მუსიკის ფესტივალი მეორე წელი ატარდება. ეს მერის ინიციატივით დაფუძნდა და მერი ამ შემთხვევაში თანამშრომლობს ეროვნულ მუსიკალურ ცენტრთან, რომელიც ორგანიზებას უკეთებს, უშუალო მენეჯმენტს უკეთებს ფესტივალის თემსვლელობას. ძალიან სერიოზული გუნდებია, ძალიან დიდი ტრადიცია გააჩნიათ და ძალიან გვიხარია, რომ ეს გუნდები ერთად იკრიბება. ესეთი ფესტივალი ძალიან ცოტაა და ძალიან, ასე ვთქვათ, მონატრებულები ვართ ამ სფეროს და მე მინდა ვთქვა, რომ ძალიან გამიხარდა, რომ მივიღე მონაწილეობა და ჩემი პატარა წვლილი შევიტანეთ. ნახო, წარმატებას უსურვებ ამ ფესტივალს.